ელექტროენერგიის უჩვეულოდ მაღალი მაჩვენებლის თემა გუშინ თავრობის შემაჯამებას შეხვედრაზე განიხილეს. დეპუტატ მაგა გიძნელაძემ მოსახლეობის პრეტენზია თავრობის თავმჯდომარეს გააცნო. აბონენტების მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად რეალური დანახარჯი და ქვითარში მოყვანილი რიცხვი ერთმანეთს არ ედრება. გიძნელაძემ რეგიონის თავრობა შეუსავალ მის შესახებ ინფორმაციის გადამოწმება და ამ საკითხზე ერთობლივი მუშაობის დაწყება შესთავაზა. მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვირა, ეს არის საბოტაჟი და ბოლო ორი თვის მანძილზე ეს არის კონკრეტული ფაქტები, ქვითარზე, შუქის ქვითარზე არის საოცრად დიდი ციფრები აღნიშნული. ასე რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. მე მინდა მოგმართოთ, გთხოვოთ ყველა დონეზე აჭარის მთავრობის საკრებულოს და ჩვენთანაც ვაპირებთ ფრაქციაში დავიბაროთ წარმომადგენლები გრუზ ენერგოდან და განვიხილოთ და ეს პრობლემა ბოლო-ბოლო წერტილი დაუსვა და საზოგადოებამ და ბათუმმა მინდა იცოდეს რაშია საქმე. როგორც გაირკვა, არჩილ ხაბაძე აღნიშნული შესახებ ინფორმაციას არ ფლობდა, თუმცა მან ამ საკითხზე მუშაობის სურვილი გამოთქვა. ჩვენ აქტიურად მუშაობთ, ბატონ კაკო, ან ბოლო მომენტზე მე ვერ შევეხმიანე რატო მოხდა რომ გაიზარდა მაჩვენებლები კვიტრებზე, ეს საკითხი ვერ მოახერხე და მე აუცილებლად დავინტერესდებით, ჩვენ თავრობა მეც პირადად შევხვდები ბატონ გელას და ამ პრობლემებზე აქტიურად ვიმუშაებთ. კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენელი გიორგი სურმავა აცხადებს, რომ საკითხის შესწავლა დაწყებულია და გადამოწმების პროცესში მოსახლეობაც მონაწილეობს. პრეტენზიას რომ გაზდილ გადასახადებს, არც ერთი გაზდილ გადასახადი არ მოსულა. ჩვენთან შემოვიდა დაახლოებით 400 განცხადება, რომ უჩივო და აბონენტები რომ რიცხველები არასწორად აღრიცხავდნენ. ჩვენს მიერ შემოწმებული იქნა ყველა შემოსული განცხადება, არც ერთი რიცხველი არ არის გამოსული მცხოვრიდან, ყველა აღრიცხავს იმ მოხმარებას, რაც მოიხმარა აბონენტმა. ეს შემოწმებები ხდება აბონენტთან თანდასწრებით და მათ პრეტენზია ამის შემდეგ არ გამოუთქვათ. უმაღლესი საბჭო აჭარის მთავრობასთან ერთად მოსახლეობის პრეტენზიების შესწავლასა და შესაბამის რეაგირებას უახლოეს პერიოდში გეგმავს.